მაჟორიტარები არიან ქურდები, რომლებიც თქვენს მიერ მიცემული ხმებით ვაჭრობენ. ის მახინჯი სისტემა, რომელიც დღეს არსებობს, ეს არის სქემა ხელისუფლების მიტაცების. აუცილებელია ვაიძულოთ ხელისუფლება, რომელიც დაპირდა ქართულ ხალხს ისევე, როგორც ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს, რომ ეს დაპირება ასრულოს. პროპორციული არჩევნები არის ერთ-ერთი გზა, რომ ჩვენ გქონდეს დემოკრატიული პროცესი, სადაც ხალხის ნების გამოხატვა ხდება და პარლამენტი კომპლექტდება ისე, როგორც ეს უნდა საქართველოს მოქალაქეებს. თუ ქვეყანაში არ არის დემოკრატიული საარჩევნო სისტემა, ვერაფერი ეს ვერ განხორციელდება. სწორედ ეს არის გამოსავალი იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველო დადგეს ფეხზე. პროპორციული, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება პლურალისტური გარემო და ერთპარტიული მართლობიდან უნდა გადავიდეთ კოალიციურ მართლობაზე. როგორც კი იქნება პროპორციული სისტემა, ადამიანებს დაუბრუნდება დობა არჩევნების მიმართ და ყველა ჩათვლის, რომ არავითარ რევოლუცია საჭირო არ არის. პროპორციული სისტემა გამორიცხავს ძალაუფლების მიტაცებას, რომელსაც ეს გვაქვს სახეზე. ეს არის ხალხის უფლება. ამიტომ მეყო მთავარი პროპორციული არჩევნები. ამ არჩევნების სისტემაზე გადასვლის ფაქტი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის თუ ვინ მოიგებს მას. თუ გვინდა მშვიდობა, უნდა იყოს სამართლიანობა. თუ გვინდა სამართლიანობა, უნდა იყოს პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები იძლევა საშუალებას, რომ საზოგადოებაში არსებული პოლიტიკური განწყობები სრულფასოვნად და უდანაკარგოდ ასახოს საქართველოს პარლამენტში. ფაქტობრივად აღმოჩენილი პლატფორმა არის ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი ყველა რეფორმებთან დაკავშირებით, მათ შორის პროპორციული სისტემის არჩევნებთან დაკავშირებით.